საღამო მშვიდობისა ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავძღვებით 2639 ტირაჟს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღეს ეს გაზრდილია და შეადგენს 213,533 ლარს და ეს თანხა ელდება თავის იღბლიან მფლობელს და ამისათვის კი მე უნდა ავამუშავო ჩვენ ლოტოტრონი 2639. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, განსაკუთრებით მათ, ვინც ბილეთით ხელში გვიყურებს და ელოდება თავის იღბლიან კომბინაციას. ზუსტად ვიცი, რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებთ და გავაბედნიერებთ და სანამ ჩამორდება პირველი ბურთი, მე კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს და ახლა კი ვნახოთ, როგორ დავიწყებთ დღევანდელ გათამაშებებს და გამოჩნდება თუ არა დღესაც ოქროს ბურთი. მაშასე პირველი ბურთი არის 18 და აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ თამაში შეუძლია ყველა თქვენგანს მისი ასაკიცა 18 წელს ზემოთ. ამასობაში მეორე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 13. 18 და 13, ვინც ჩვენი ერთგული მაყურებლები ხართ, იცით, რომ მხოლოდ ორი რიცხვი ზამთხოვე შემთხვევაში თქვენ ხდებით მეხუთე საფასო კატეგორიის მოგებული. ამასობაში მესამე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 29. 18, 13 და 29. ვნახოთ რა იქნება მეოთხე ბურთი. მეოთხე ბურთიც გზაშია და ეს არის 32. გადავიმეორებ, 18, 13, 29 და 32. მაშასე მეხუთე ბურთის ჯერია და ეს არის 4. ესე დავასრულეთ დღევანდელი კომბინაცია. ახლა კი რომ მე კიდევ ერთხელ გადავიმეოროთ, თქვენ კი ყურადღებით გადამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 18, შემდეგ 13, 29, 32 და 4. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2639 გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს, ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე, მე კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენი ბილეთის საფასური მხოლოდ და მხოლოდ 1 ლარია და თქვენ ამ 1 ლარით შეგიძლიათ შეცვალოთ თქვენი ცხოვრება უკეთესობისკენ, შეგიძლიათ აიხდინოთ თქვენი სურვილები და ოცნებები, ასე რომ ეს ჩვენ საიტ loto.gr ამ მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინოთ ბილეთები და გახდით ჩვენი მრავალრიცხოვანი გუნდის წევრი და ახლა კი ჩვენი შედეგების დროა. შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 483-ს გათამაშდა მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. ვილოცავთ ჩვენს მოგებულებს, მიხარია, რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით. ეს არის 5.35 ოქროს ბურთი აგიგებს ის, ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვებთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.